იმ ხელისუფლების დროს არაფერი არ კეთდებოდა და ამ ხელისუფლებამ რაც გააკეთა, ჩვენ ბრმები ხო არა ვართ, ხედავთ, მაგრამ რაც გააკეთა, გააკეთა მარტო იმ ადგილებში, ძინა ადგილებში, სადაც უნდა გამოჩნდეს, რომ რაღაცა გააკეთდა და სოფელში და იმაში არაფერი არ კეთდება რა. რამდენი წლებია ვიტანჯები და ყოველთვის პირდებია, რომ აუცილებლად გეკნება. არჩევნები დაიწება, კეთდება რაღაცა, არ არის არჩევნები და გაჩერდი. ხო, მოვდიოდი ამ გზაზე და ამ სასოფლო აი ეს მინდვრები ვნახე, აბსოლუტურად აუმუშავებელია. რო კითხო და მოусმინო, რა ვიცი, რამდენი 1000 ჰექტარს ამბობენ, რომ სულ ამუშავდა, ასე იყო, ისე იყო. არ დახმარება გვაქვს. არც არაფერი. არ ხარ ნამეტანი ბევრი, არც პენსიები გვაქვს. ხო. არც პოლუსები. არც პოლუსები და რა, შარვაცა და ხალასაც ხوار გამხდიან ახლა, რა უნდა მიყვა. დაარიგები რაღაცას და მითხოვს ტრაქტორის უფასოა, სალიერ კაცს ვაქ და ყველაფერი. საერთოდ არაფერი არ აქვს და ვერ ცვამუშავებს. ყრია ეგრენო კეთ. რამდენი დეპუტატი ავირჩეთ, თუ გინდა თბილისთან, თუ გინდა მეორე დღის მე იმათ კაბინეტებს ვეძებთ. მეორე დღეს ღმერთ მართლაც თქვენსაც დიდი იმედი. არა, მე გეთქვით ახლა მაგის ფასს. დიდი დახასიათება მოგეცით მე ახაი. დიდი მადლობა. დიდი შევრაცხოთაც მივიღე. არც იმის მეშინ, არც იმის მეშინია. აი, წას ვეძე, აი, წას მე სანდა მომიტანე ახლა თქვენ. მე მოგეხმარებით, აბა სანდარი და მომიტანე. აა, მე არ ვიცი და მე თუნა მომძებნო, აუცილებლად მაგას ვამოგ, გამარჯობა. ხო, მე ახალი იყო, მაგრამ აღარ. რა უნდა იყოს, მაგას ვიძახი, რა უნდა იყოს. ნუ ესე იგი არ შეცდენ. დადიან გაშინებეთ 100 ლარი პენსია გაქვს ხაჩუქის ფულზე ყოფნის აწამლის ფულზე ყოფნის არც მკვდარზე ყოფნის არც ოცხალზე ყოფნის დღეს საწვავზე ხიდრო ვეზბოსტანზე ეცავთ იმის მოხსნითაც გემუქრებიან თუ გინდა მიეცით ისევ მაგათ ხო ხო გაშინებეთ ხო მოიდე ხო გამოგართოს პირადობები ხო შემოგახადინეს რომ თვალმამზე მოგიხმიტა რატო არის ძახი რა მე ჩემ დიდ არავინ არ არავის არ უკვე დღეს ისინი არიან ისინი არიან დღეს გაშინებეთ რომ თუხმას არ მისცემ ესე ხენ ტელეფონი შეიტანით რეჟე მოხაზეთ ის ბურა თორე ამას გიზამთ არ მინდა მე ამშიში და მე ის ასილი აღარ მექნება მე საწაღი აი ბალბატონო ყველა ეს მაყოფილი გუგზანდები ხო მაყოფილი გზანდები და მეეცით იმათ ხმა არა არა მე არაფერს არ ჩვენ ხო არ ამძალადობ და ხო არ გვითხავს რომ გინდა თუ არა აკეთ მოდი და მე მომეცი ხმა არა როგორ გეკაცო თუ დაინახავთ რომ აკეთებენ სულ ყველაფერს კი ბატონო ღმერთმა გაუბარდო მე თუ აი ეგ დავჭიქი არა არც ვინმე მამიხავს არც ვინმე გამიქოს ვიკითხათ ეგ არა არა ეს რო იდასრო თუ უნდა იმუშაო არა უნდა იმუშაო მე სად იმუშაო სად არის სამუშაო სამუშაო არის მირჩეს იმიტო ის ტრაქტორი რომ სოფელს მოემსახუროს რაღაც შეღავათიან ფაზებში მაგრამ იმას ისეთი დავალება აქ იქარო ვერ მოემსახურება იმიტომ რომ მისატანია სადაც არაფერი დავალება არა არ ვიცი ეხლა თქვენ დავალება აქვს ხო ხარჩო ეხლა კიდე დავალება დემუქნე გაიგე ტრაქტორს დაგართმეთ გოჩა თუ სოფელ კარდაკარ არივლი და ხალხს არ ეთყრო ივანიშვილი ომს იწევს თუ ნაციონალებს ხმარ მიწევს ხვარი ეგრე მოედი მოგიხარი არა არა მაგ გასცა და წავიდა წადი და შეგინა იდეა იმასა და ეხლა ეს კალბატონი წინას ამოს იმას ამობს რომა ხო დაი რო არა არავინ არ ამბობს გაგვაგვიძოსო და მოგიხნას აი რო არა არავინ არ ამბობს მომისმინეთ მაგას კერი და მე ფული არ არ მოცულა და არ მეთქვა მამიხანი მაგრამ ის ტრაქტორი უნდა მოწულიყო ნამუზი რო გონდოდა გამგებელს არა უნდა გამეწონო და ეთქალო შვედი შვედი და დარი პური არა გრატი და მოუხა როგორ არ ამლაპარიოტია სასმელი გაქვთ სასმელი გაქვთ მანქანა ყავთ არაჩვეულებრივი სახლი გიდგა წამოდი და არაჩვეულებრივი სახლი გიდგა ეხლა წამოდი ჩემი სახლი ნახეთ მე ვერ ამლაპარაკი და კომუნისტები რა რას კომუნისტები იმასაც მიკრძალა და ეხლა გაშინა გაშინა ეს არ შევშინა როგორც გინდა ისე მოიქეცი რა არჩევნები ხო თავისუფალია თავისუფალია შეხვალ იმ კაბინაში ხო ისაც გინდა იმას შემოხაზა ხო და რაზე ჩუბობ ხა თუ გინდა ჩვენ მოგვისმინე თუ არ გინდა კარგად იყავი მოგვისმინე მოგეწონება არ მოგეწონება კარგად იყავი